ამეტავზე ჩვენ ვიცით რომ არის დაწებული საქმის შესწავლა თუ რამდენად კანონიერად მოხდა ორი მოსამართლის თანამდებობაზე გამწესება. ამეტავზე ეს ამბავიც არ არის დადგენილი და საუბარი უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის იმპიჩმენტზე მე ვფიქრობ არასწორი არის. თუნდაც იმ შემთხვევაში თუ დადგინდება რომ ეს მოსამართლეები თანამდებობაზე არასწორად გამწესდნენ, მაგ შემთხვევაშიც პირდაპირ იმპიჩმენტის საფუძველს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარისას მე პირადად ვერ ვხედავ. თუ ზოგადად მოხდა ვიღაცის დანაშაულით, ან ეს არ იყო ცნობილი კონკრეტულად კოტეკუბლაშვილისათვის, ეს ერთ სიტყვით გამოსაძიებელი საკითხია და თუ ისე ვიმეორებ, ბრალის კონკრეტულად გამოკვეთის შემდეგ ნებისმიერი ადამიანის იმპიჩმენტის საკითხი შეიძლება დადგეს.